Vibrācijas maršrutēbi. Gamarģo gatavēvandēļi gadacēmīs tēmā šomit imigrācijas samakļa privi regulācija. Gadacēmēs gauts kopīmē žurnālisti Ijama Haradze, projektis autori Nana Lomidze, ხმის რეჟისორი Tinatina Sambadze, მიმართულების პროდიუსერი Natija Arvelādze. Gadacēmīs tēmās tēmās dakavšēbīt upasuhēbt radijom smēnēltā šekitkvēb, šekāksēnēb telefonīs nomrēbs. Oras ormoci, otkmuzat ērsmēti, otkmuzat ormēti, oras ormoci, otkmuzat ormēti, otkmuzat ormēti. Gadacēmā emigrācijasā da emigrantēbzē. Ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. Შრომით იმიგრაციის შესახებ კანონ პროექტის ინიციატორი შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროა. კანონ პროექტის მიზანი საქართველოში არალეგალური შრომით იმიგრაციისა და ასევე უცხოეთში საქართველოს მოქალაქეთა შრომითი უფლებების დაცვა. პროექტში წერია, რომ მისი მიღების მიზანია ევროკავშირთან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის მიმართულებით საქართველოს მიერ აღებული ვალდებულებების შესრულება და ქვეყანაში შრომითი მიგრაციული პროცესების რეგულირება. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია აღმასრულებელი დირექტორი მიხეილ კორძახია, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი საქართველოში გოჩა ალექსანდრია და დემოგრაფი ანზორ თოთაძე. Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო მიხეილ, უპირველესად თქვენით დავიწყოთ, რადგან კანონ პროექტში განმარტებულია ამგვარი საკითხი, რომ უნდა არსებობდეს შრომითი მიგრაციის იმგვარი მექანიზმი, რომელიც ინვესტორს ან დამსაქმებელს მხოლოდ იმ შემთხვევაში მისცემს უცხოელი სამუშაო ძალის ქვეყანაში შემოყვანის უფლებას, როცა დამსაქმებელი შესაბამისი კვალიფიკაციის პერსონალს ადგილობრივ ბაზარზე ვერ მოიძებს, ანუ არ იქნება შესაბამისობაში კვალიფიკაციის დასაქმებასთან. თქვენ რა შენიშვნები გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? ეს შეაფერხებს ქვეყანაში ინვესტირებას? Დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ამ კანონ პროექტს, ძალიან ბევრი არის სათქმელი, მაგრამ შევეცდები, რომ კონკრეტულ რამდენიმე საკითხზე გამომახვილო თქვენი ყურადღება. ჩვენ პირველ რიგში მიგვაჩნია, რომ ეს კანონ პროექტი არის საკმაოდ ხარვეზიანი. მიგვაჩნია, რომ რაც კანონ პროექტშია, ძალიან ბევრი მიმართულება საკანონ დონეზე არ იყო საჭირო თქვა, რომ ჩას განხილულიყო და კანონ პროექტის ფარგლებში მოქცეულიყო, ვინაიდან არსებობს უკვე ბევრი, ასე თქვა, მარეგულირებელი ნორმა, მაგალითად კონკრეტულად შარშან მიღებული კანონი უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ, რომელიც თავისთავად აი ამ საკითხებს, რა თქმა უნდა, კონკრეტულად აი ამ საკითხებს, ასე თქვა, ისედაც არეგულირებს, ანუ სრულიად ზედმეტი არის ამ მიმართულებით ახალი რეგულაციების, ასე თქვა, შემოღება მაშინ, როდესაც სრულიად თავსებადი არ იქნება. ასევე ძალიან ბევრი მაგალითი არის თავად კანონ პროექტში, რაც გაპარული წყალებში ვიტყვი, რომელიც ასევე რბილად რომ ვთქვათ, სრულიად ვთქვათ, შეუთავსებელია შრომის კოდექსის, რა თქმა უნდა, ნორმებთან, მაგალითად ძალიან მარტივი არის, ვთქვათ, ერთ-ერთი მაგალითს მოვიყვან, მაგალითად შრომითი ურთიერთობის არს და, რა თქმა უნდა, დეფინიციას განსაზღვრავს ეს კანონ პროექტიც, რომელიც უკვე დიდი ხანია შრომის კოდექსსა განსაზღვრული და სრულიად, ასე ვთქვათ, არათავსებადი არის ამ ნაწილში. ასევე პირველი მიმართულება, რომელსაც იმ ნაწილში, რა თქმა უნდა, ვეთანხმებით, რაც შეეხება ჩვენი მოქალაქეების უცხოეთში, ასე ვთქვათ, მივლინებას, შრომით მივლინებას და აი ამ საკითხის რეგულაციას, რა თქმა უნდა, ვეთანხმებით, მაგრამ იქ არის დასაზუსტებელი ძალიან ბევრი დეტალი, თუ როგორ მოხდება კონკრეტულად, ანუ ამ მიმართულებასთან დაკავშირებით კონცეპტუალური პრობლემას ვერ ხედავ, მთავარია ეს დეტალები ყოფილიყო დაზუსტებული. და ყველაზე მნიშვნელოვანი შენიშვნა, რაც ვახსენე, რომელიც ისედაც არსებობდა რეგულაცია, რაც თქვენ ახსენეთ იმ მაგალითზე, როდესაც გარკვეული შეზღუდვები წესდება და პირდაპირ პროპორციულად მიმართული არის სახელმწიფოში არსებული ერთ, ასე ვთქვათ, პროვაიდერზე, ასე დავარქმევდი, ვთქვათ, ვორკნეტის სისტემაზე, რომელიც იმ ბაზიდან უნდა ისარგებლოს ნებისმიერ მეწარმემ, რომელიც გადაწყვიტავს საერთოდ ვაკანსიის გამოცხადებას, ანუ სრულიად და არამხოლოდ უცხოელზე, იმიტომ რომ ნებისმიერი ვაკანსიის გამოცხადება წინასწარ არ არის, ვთქვათ, მას გამოეხმარება
უცხოელი თქვათ მოქალაქეების არქონე პირი თუ თქვათ საქართველოს მოქალაქე. ანუ სახელმწიფო უწყება უნდა გაიაროს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი საჯარო ვაკანსიის შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში ვალდებული იქნება ნებისმიერი მეწარმე დაუკავშირდეს ჯანდაცვის სამინისტროს და ჯანდაცვის სამინისტრო თავის მხრივ არა ყველას ბაზარზე მოქმედ პროვაიდერების ბაზიდან იღებს თქვათ აი ამ მონაცემებს, რომელიც მათ შორის თქვათ კერძო პროვაიდერები, რომელიც არსებობენ, ძალიან თქვათ ცნობილი, იგივე ჯოგი და ასე შემდეგ, არამედ მხოლოდ სახელმწიფოს მიერ ნელი ბაზიდან გვაწვის იმ საკადრო სავარაუდო კადრებს, რომელებიც თქვა გაიარონ წინა სახელმწიფო უკულებო ურთიერთობა და აქაც რა თქმა უნდა დგება ასე თქვა ძალიან ბევრი საკითხი თუ თქვა ბევრი კითხვა ანუ ადგილობრივ ასე თქვა ჩვენ მოსახლეობასაც შეექმნება დასაქმების პრობლემა, ანუ ესეც დაიხურება მათთვის. ამ ნაწილში პრობლემას, ამ ნაწილში ვერ ხედავ პრობლემას, პრობლემას ხედავ თქვა ასეთი მიდგომებით იმ ვარაუდზე, რომ შესაძლებელია ამ რეგულაციებმა ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ ჩამოხდეს ვაკანსიების ჩაკვეთვის კომპრენსი. ანუ მეწარმეებმა ვაკანსიების საჯარო და სხვა გამოქვეყნებებისგან თავი შეიკავონ. ეს იქნება, რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში მოქალაქეების ეს არის ასე ვთქვათ ცუდი და ასევე რა თქმა უნდა მეწარმეებისთვის, იმიტომ რომ საჯაროობის ასე ვთქვათ პრეცედენტი არის ყველაზე კარგი იმისთვის, რომ ახლა ბევრი კანდიდატი მოვიდეს ერთ ასე ვთქვათ ვაკანსიაზე და არჩევითობა იყოს ასე ვთქვათ უფრო მეტი, რომელიც რა თქმა უნდა სასარგებლოა ორ მხრივ, როგორც მეწარმეებისთვის, როგორც ბიზნესისთვის, იმიტომ რომ ბევრში უფრო უკეთესი შეიძლება არჩიო და ასევე მოქალაქეთვის, რომ წდომადობა საჯაროობასთან დაკავშირებით უფრო ეგნება. ანუ თუ ვთქვათ ასეთი ნაბიჯებით, რომელიც სრულიად დაუბრუნდება ის იმას, რომ ამ ხრივ ასე ვთქვათ მიმართული ან კანონპროექტში ჩადება აი ამ მიმართულების სრულიად ზედმეტი იყო, იმიტომ რომ ისედაც არეგულირებს საქართველოს კანონმდებლობა და მოვიყვანე ის კანონი, რომელიც ჩაშან მაისის თვეში არის მიღებული, სადაც პირდაპირ მიუთითებს, რომ უცხოელის დასაქმება მხოლოდ ხდება მხოლოდ და მხოლოდ სპეციალური დე პირველი ასე ვთქვათ ვიზის შემთხვევაში. სხვა შემთხვევაში ფაქტობრივად არის კანონ დარღვევა ნებისმიერი უცხოელის ან არაუცხოელის, თუ კი პროცესი მუშაობს, ფაქტობრივად არალეგალურად მუშაობს, არღვევს სავიზო რეჟიმს და რა თქმა უნდა ეს თავის თავად უკანონობა არის, რავითაც ერთვება სხვა მექანიზმები მისი ან გაძევების ან ასე ამის აღკვეთის. ასე რომ ეს სრულიად ეს მეორე მართულება არის ის თქვენ დაიწყეთ კითხვა. ეს სულად ზედმეტი იყო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისედაც დარეგულირებული. მაგრამ რომელი საკითხია, რომელი ამონარიდი შეიძლება გამოვიყენოთ, რომელიც შეაფერხებს ინვესტიციის შემოსვლას საქართველოში და ამით დააფრთხობს ისეთ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ კომპანიებს, კომპანიის ხელმძღვანელებს, რომელთაც გარკვეული ასე ვთქვათ ინტერესები აქვს საქართველოში. ეს საკითხს და რატომ რომ და ეს უკავშირდება საკუთარი მუშახელის ჩამოყვანას. ეს არის ბიტი პრობლემატიკა, შესაბამისად თავად ასეთი მიდგომა მაშინ, როდესაც უკვე არსებობს და ასე ვთქვათ ცარიელ კარს ვამტრევთ, ამ შემთხვევაში წმინდა ასე ვთქვათ პიარის ან ვთქვათ პოლიტიკურად ცუდად ჟღერს ამ მიმართულებაში თავად სამეცნიერო გარემოსთვის, თორე პიდა პროპორციულად არავინ არ იტყვის ახლა, რომ მაინც და მაინც ვთქვათ ეს მუხლი და ეს ხომ იმოქმედებს, მაგრამ თავად ფონი იქნება ისეთი, რომ ისედაც არსებულ რეგულაციას ვიგონებთ კიდევ სხვა იმ რეგულაციას, რომელიც არც თუ ისე საზრგავლებამ პლუს ამას დაემატება ვთქვათ სხვა სხვა ინტერპრეტაციები, რომლებიც შიდა ინვესტორს თუ გარე ინვესტორს გარკვეულ ასე ვთქვათ პრობლემებში შეგუდები შეიძლება წარმოექვნას ასე ვთქვათ მხედველობაში. ანუ კონკრეტულად ვთქვათ სანამ გაერკვევა ამ ნაწილებში, ამ შემთხვევაში შესაძლებელი შეიძლება იყოს, რომ ვთქვათ გარკვეული ასე ვთქვათ შენელება მოხდეს განაწილებების მიღებაში. და თქვენ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში თავისუფალი ბაზრის რეგულაცია შეიზღუდება ამ რაც აქვს საერთოდ ამ შემთხვევაში? ამ ნაწილში თავად შეზღუდვაზე უბრალოდ აი ამ ნაწილში რა თქმა უნდა რაც მე მოგახსენეთ, რომ რომელი ბაზით უნდა ვისარგებლოთ, ამაში რა თქმა უნდა იზღუდება არამხოლოდ თქვა ის განუცხადებელი ვაკანსიის ბიზნესი, არამედ თავად სხვა პროვაიდერებიც. ანუ ფაქტობრივად ჩვენ კანონმდებლობით ხელოვნურად უწყობთ ხელს ერთ-ერთ პროვაიდერს და ეს ერთ-ერთი პროვაიდერი არის სახელმწიფო სტრუქტურაში და სხვა პროვაიდერებს ასე ვთქვათ ამ კანონით ხელს უშლით. ანუ პირდაპირ არათანაბარ კონკურენციაზე გვექნება პრობლემა ერთი და რა თქმა უნდა ვთქვათ ის რეგულაცია, რომელიც ასე ამაზე იყო საუბარი, გარკვეულ
ბევრ პრაქტიკულად თქვა პრობლემებს შეიძლება შეეხება, თვითონ ყველა პოზიციას ეხება ეს. როგორც მართველ პოზიციებს, ასევე თქვა ნებისმიერ პოზიციას და ასევე თქვა თუნდაც იმ შემთხვევაში ერთ-ერთ მუხში წერია რომ მიუხედავად იმისა რომ დეპირველი ვიზა აქვს თქვა რომელიმე უცხოელ მოქალაქეს და ეს დეპირველი ვიზა ეს იმას ნიშნავს რომ წინასწარ უკვე შეთანხმებული არის რომ ადამიანი მოიწევა ამა თუ იმ პოზიციისთვის და სახელმწიფო უწყება საგარეო უწყება გასცემს ამ ვიზას. ამ შემთხვევაშიც კი ასეთ ადამიანს ასეთ პოზიციაზე თქვა დასაქმება შესაძლებელი იქნება აი ამ პროცედურების გავლით. მაშინ როდესაც სრულიად ზედმეტი ხდება ამ კუთხით და ეს უბრალოდ ფონი იქნება ძალიან ცუდი ამ კუთხით და არა ვთქვათ პრაქტიკაში მე დარწმუნებული ვარ რომ ძალზე რთული იქნება სხვა დამატებითი ასე ვთქვათ საკითხების ახსრულებაც კი მაგალითად იგივე ვთქვათ თუნდაც ამ ბაზიდან მოსული ადამიანებს პირობითად ვთქვათ ბჭყალებში ცუდმა დასაქმებელმა ყველას უთხრა ვთქვათ უარი დასაქმებაზე და პირდაპირ პროპორციულად ეს არის თანხვედრაში ვთქვათ იგივე შრომის კოდექსის მარეგულირებული ნორმა მაგრამ უარის ქმის შემთხვევაში არგუმენტაცია უნდა აი ამ არგუმენტაციას დაკავშირებით შრომის კოდექსი რომელიც ორგანული კანონი არის რომელიც ამ კანონზე მაღლა დგას ამ შემთხვევაში ის არ უშვებს ამას პირდაპირ უთითებს რომ უარის ეს ვთქვათ დასაბუთება არევალება ანუ წარმოსო ამას დიდი ასე ვთქვათ ნეპათაღელვა იყო 2 წლის წინ, როდესაც ვთქვათ შრომის კოდექსში ცვლილებები შედიოდა. ანუ ეს არის პირდაპირ ასე ვთქვათ კვეთაში აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში პლუს ამას ემატება ვთქვათ ის საკითხი რომ თუ ვინ და როგორ განსაზღვრავს რაზე უთხრეს ვთქვათ უარი მეორე იყო თუ არა დისკრიმინაციული დამოკიდებულება იგივე აი ამ ადამიანის მიმართ, იგივე რა პირობების შეთანხმებაზე იყო, იმიტომ რომ ამ პროექტის თუ დაუჯერებთ, იქ აწერია ყველა პირობა, იქ წერია რამდენიმე, მაგალითად იქ არის კვალიფიკაცია, უნარები და ასე შემდეგ, მაგრამ სხვა პირობები, მაგალითად იქ შრომის განსხვავების საკითხები და ასე შემდეგ არ არის. ანუ ამ შემთხვევაში თქვათ სრულიად მყიფე ხდება ამ ნაწილში თუ რა ხდება ახსრულების პროცესში. ან თქვათ სად არის ეს ორგანო, რომელზეც ძალიან დიდი ნეპათღელო ამ ნაწილში, რომ რომელი დაადასტურებს იქ მოხდა თუ არა გასაუბრების ეტაპზე გარკულ არღვევები და რა მოხდება იმ შემთხვევაში, როდესაც პირობითად კიდე ასე ვთქვათ უდრიერებ, ვთქვათ ერთი საწარმო, რომელიმე ბჭყალების საწარმო, სისტემატურად უარს იძახის პირობითად 500 ადამიანზე, რომელიც ასე ვთქვათ გაუგზავნა ვთქვათ ამ ბაზამ და უაპელაციოდ უარს ეუბნება და იყოს მაინც ვთქვათ უცხოებს. ამ შემთხვევაში რა ერთვება და რითი დასტურდება, ანუ ამის ახსრულების მექანიზმი არ ჩანს. გასაგებია ვთქვათ კამპროექტების ავტორმა შეიძლება თქვან რომ ამას ვთქვათ განსაზღვრა კამპროექტურ აქტებში, მაგრამ ეს არის პრინციპული საკითხი. ეს არის კონცეპტუალური საკითხები, რომელიც განხილული უნდა ყოფილიყო. აი, ამდენი ასე ვთქვათ, ხარბეზთან დაკავშირებით არის ერთადერთი მიზეზი, რატო არის ეს ხარბეზი. ვიცი რომ ეს კანონი მუშავდებოდა წელიწად ნახევრის განმავლობაში, ისე რომ სოციალურ პარტნიორებს, რომელსაც მე წარმოადგენ და ასევე ბენგოჩა წარმოადგენს მეორე სოციალურ პარტნიორს, მე როგორც ვიცი, ჩვენ ერთი ჩვენი მხრიდან საერთოდ ყოფილა ჩართულობა ამ კუთხით სამწუხაროდ და უკვე მერამდენეთ ხდება ამ ნაწილში და ჩვენ ხოლმე და ხოლმე გავიგეთ ამ კამპროექტის ასე ვთქვათ შეტანის შემდგომ, როდესაც პარლამენტში აიტვირთა ასე ვთქვათ საიძე და ამის შემდეგ ვიგებთ მაშინ როდესაც უბრუნდება ისევ შრომის კოდექსი, სადაც პირდაპირ არის მთელი თავი არის შეცული, მე-12 პრიმა თავი არის მთლიანად შეცული, სადაც პირდაპირ ეს პრინციპები არის განსაზღვრული, რომ სახელმწიფოს პირდაპირ უთითებს ეს მუხლი, რომ აუცილებელია რომ მსგავსი რეგულაციებთან დაკავშირებით როგორც მინიმუმ კონსულტირება უნდა მოახდინოს ბიზნესთან, დასაქმებელთა გაერთიანებებთან და ასევე დასაქმებულთა გაერთიანებებთან. ეს არამხოლოდ თქვა კანონში წერია, კონვენციებიც კი ამას აღადებს, შრომის საერთაშორისო კონვენციები პირდაპირ უთითებს ხელისუფლებას, რაც სამწუხაროდ აი ეს საუბარი შეიძლება არ ყოფილიყო ამაზე, ამის მიათედი წარგვენს ჯერა, თუ რომ ყოფილიყო ამ წელწადის ნახევრის განმავლობაში მინიმუმ ელემენტარული ასე თქვა კონსულტირება, ან თქვა სამუშაო ჯგუფში ჩვენი ჩართულობა, ჩვენიც და მე არ ვიცი ან კოჩაც ამაზეც მე როგორც ვიცი მათი მხრიდანაც არ ყოფილა სისტემატური ასე ვთქვათ ჩართულობა სამუშაო რეჟიმში. სამწუხაროდ რომ ასე ვთქვათ კანონპროექტი იბადება ისე რომ პირველი ბიზნესის მხარე და მე ვიცი რომ პასუხობრივი ძახი რომ არც ერთი ბიზნეს გაერთიანება არ იყო ჩართული, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია, არც ერთი ბიზნეს გაერთიანებას არ ქონია ამაზე ასე ვთქვათ არანაირი ასე ვთქვათ ცდომა იმისა რომ კანონპროექტი ერთადერთი პასუხი იყო ვიცოდით უბრალოდ კომუნიკეთ რომ ჩვენ ვამუშავებთ უწყებების შიგნით და როგორც კი იქნება უწყებებში შეჯერებული ყველა ასე დეტალი ამ შემთხვევაში გაგაცნოთ. ამ პასუხის ამარად გაგვაცნეს მას შემდეგ უფრო სრულად გავეცანეთ მას შემდეგ როცა პარლამენტში უკვე ინიცირება მოხდა სამწუხაროდ. ბატონ გოჩა, როგორ ფიქრობ, ამ კანონმდებლობის არსი ძირითადად არის მაინც ადგილობრივი ჩვენი მოქალაქეების დასაქმება და მათთვის გარკვეული უფლებების მინიჭება, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ მოგეხსენებათ ძალიან ბევრი ჩინური თურქული კომპანია, რომელიც მუშაობს და მათ ჩამოყავთ საკუთარი მუშახ
სახელი. ჩვენ გვყავდა სხვათაშორის არაერთი დასაქმებული ამ კომპანიებში, რომლებიც ასე ვთქვი, რომელთა უფლებები ძირღვეოდა იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი ქართველი გაათავისუფლეს და ხელფასები თითქმის 4-ჯერ და 5-ჯერ მეტი იყო ვიდრე ჩამოყანილი, ასე ვთქვათ, უცხოეთიდან შემოსული მუშახელის. მუშახელზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. თქვენ რა შეფასებას მისცემთ, რა ხდება ამ მხრივ უცხოეთში? ეს დარეგულირებს იმ პროცესებს, რომელიც სწორედ ევროკავშირი კარნახობს საქართველოს ამ თვალსაზრისით, რომ დაარეგულიროს საქართველომ ეს პირობები საკუთარ ქვეყანაში? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო კანონ პროექტთან დაკავშირებით საუბრობთ. ჩემთვის გასაგებია, თუმცა არ ვიზიარებ უმრავლესობა იმ საკითხებისა, რაც წამოწია ბატონო მიხეილმა, მაგრამ გასაგებია, რომ ჩართულობის ნაკლებობა, თქვათ, მონაწილეობის ნაკლებობა სოციალური პარტნიორების მხრიდან თუ დაინტერესებული ორგანიზაციების მხრიდან იწვევს შემდეგ ასეთი ტიპის გაუგებრობებს და კრიტიკას. რაც შეეხება თვითონ კანონს, თქვენ მოგეხსენებათ, ეხა ცოტა მოდაშია ეს, მაგრამ რეალობა ასეთია. ეს კანონი და სხვა მრავალი კანონი, რომელსაც მალე, ალბათ კანონპროექტი მალე ვიხილავთ, მომავალში ვიხილავთ, არის ნაწილი საქართველოს ევროკავშირისკენ სწრაფისა და მოგეხსენებათ, რომ ამ კანონების მიღების გარეშე საქართველოს პირველ რიგში, რაც უახლოესი ამოცანა არის, თავისუფალი მიმოსვლის ევროკავშირის ქვეყნებთან, თავისუფალი მიმოსვლის, უვიზო მიმოსვლის, ასე ვთქვათ, მიზნის მიღწევა გაუჭირდება და ამდენად საქართველო ვალდებულია ასეთი ცვლილებები შეიტანოს კანონმდებლობაში. რაც შეეხება რამდენად არის ეს კანონი, ვთქვათ, რამდენად შეუწყობს ხელს საქართველოს მოქალაქეების დასაქმებას და აი ნეგატიური საკითხების მოგვარებას, რაც თქვენ ახსენეთ, დიახ, მისი მიზანი, ერთ-ერთი მიზანი ესეც არის, რა საკვირველია. და ჩვენ ბოლო წლებში და ახლაც კი ვხედავთ, თუ როგორ არასწორად გამოიყენება საქართველოში შრომითი რესურსები. ჩვენ ვხედავთ, რომ სახელმწიფო, როგორც ყველა ქვეყანაში, დებს რესურს, ინვესტიციას ახალგაზრდებში, ძველგაზრდებში, როგორც ამ ბოდიში გამოთქმაზე, მოზრდილებში, მოზარდებში, რომ მათ მიიღონ განათლება, როგორც საშუალო, ისე პროფესიული, ისე უმაღლესი, რისთვის? იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში, ამ შრომით ბაზარზე იპოვონ თავიანთი ადგილი, ხო? ეს ხალხი მოქალაქე, ჩვენ მოქალაქეები ვართ, ჩვენ გარკვეული ვალდებულებები გვაკავშირებს ამ სახელმწიფოსთან და შესაბამისად ეს ვალდებულებები ჩვენ პასუხისგებლობებსაც და ამავდროულად უფლებებსაც წარმოგვიშობს. აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ აქ მცხოვრებ ადამიანს, მოქალაქეს უჩდება სურვილი და პრეტენზია, რომ სახელმწიფო მასზე იზრუნოს პირველ რიგში, მას გაუწიოს მომსახურება, მიაწოდოს ის მომსახურება, რაც მას ჭირდება და შემდეგ იბატონო, თუ თქვათ, ის რაც ჭირდება აქაურ ეკონომიკას, თქვათ, ბიზნეს განვითარებისთვის, თუ ის აქ არ აღმოჩნდა, ეს რესურსი კი ბატონო მოზიდული იყოს უცხოეთიდან, ამაზე არავინ არ დაობს. აქ უბრალოდ საუბარია, როგორ მოახერხოთ ისე, რომ აი აქ არ დაიღეს ადამიანები, პირველ რიგში არ დაიღეს ადამიანების, ანუ მოქალაქეების ფუნდამენტური უფლებები, მათ კონდეთ ხელი მიუწვდებოდეთ სახელმწიფო მომსახურებაზე და რასაკვირველია, ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ინტერესების დაცვიდან გამომდინარე საბოლოო ჯამში. აქ აი ბალანსი, სწორი ბალანსის მოძებნაზეა საუბარი და აქ წარმოიშვება ეს გაურკვევლობა დამსაქმებლების მხრიდან. მე მინდა აღნიშნო მაგალითად ერთი რამე, რომ რაზეც წეღან იყო საუბარი. ის რომ შეზღუდული აქვს ბინადრობის უფლების ამქონი ადამიანს, ისე დასაქმება, ისე თავისუფლად, როგორც აქ მყოფ ადამიანს, ან მოქალაქეს, ან ბინადრობის უფლების მქონე ადამიანს, ხო, ეს ლოგიკურია. მაჩერჟება ეთნიკური ქართველი. კი ბატონო, შეიძლება იყოს უფრო მეტიც ადამიანი ეთნიკური ქართველი, ისეთი, რომელიც ეხლახან წავიდა, თქვა, საქართველოს მოქალაქობა დატოვა, დაკარგა და ბრუნდება ახლა. მე რატო არ დავკარგე მოქალაქეობა? მე ხო დავრჩი, მე ხო აქ ვარ, ხო, რაღაც განსხვავება ჩვენ შორის ხომ ყოველთვის უნდა იყოს. მაგრამ ერთ რაღმეს ვიტყვი, თუნდაც მხოლოდ აი ხვად რომ ღმერთმა უქნას და საომარი სიტუაცია იყოს ქვეყანაში, ხო, მე ვალდებული ვარ, დავემორჩილო, მობილიზაცია იქნება თუ სხვა რაღაცა იქნება, ხო, მე ვალდებული ვარ ყველა ის მოვალეობა აღვასრულო, რაც ჩემზეა. და ის ადამიანი, ვინც არ არის მოქალაქე, იმას ეს პასუხისგებლობა არ აქვს, ხო? ანუ არ მოყვები იმას, რატომ უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო ჩემზე უფრო მეტად. მაგრამ ფაქტია, რომ ეს კანონპროექტი ამის მცდელობაა და დიახაც, როდესაც დასაქმებელ სურს კადრის აყვანა, ისე როგორც, იმიტომ კი არ, რომ ეს ევროკავშირში ასეა, იმიტომ ლოგიკურადაც სწორია, ჯერ აქ უნდა მოიძიოს კადრი,
ჯერა ქონდა ნახოს და თუ ის ვერ მონახავს, მაშინ კი ბატონო მოიზიდოს გარედან. ეხლა საუბარი რაზე, რაც მიშას ლაპარაკობდა, ხო? თუ მას ჭირდება კადრი, ის მანულ ის ვალდებულია მიმართოს სახელმწიფო ორგანოს, ხო? ამ შემთხვევაში შრომის და ჯანმრთელობის სოციალური დაცვის სამინისტროს და სავარაუდოდ ის მერე მოიძებს აი ვორკნეტის ქსელიდან, რომელიც ნუ რაღაც წელიწად ნახევრი ჩამოყალიბებულია, მაგრამ მიშას არ აღნიშნავს ის, რომ მანამ სანამ ის მიმართავს შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს, ის თავისუფალია თუნდაც მოიძიოს იგივე HR კომში იქნება, JobGZ თუ ასე შემდეგ და თუ ვერ მოიძებს და ვიპოვის ასეთ კადრს, მერე ის ვალდებული მიმართოს შრომის და ჯანმრთელობის სამინისტროს. რათა მან გამოუგზავნოს კადრი, თუ ვერ გამოუგზავნა და ვერ მიაწოდა შესაბამისი კადრი, მაშინ მას უკვე უფლება წარმოეშვება ამ დამსაქმებელს, რომ თვითონ დაარეგისტრიროს მოთხოვნა გარკვეულ კადრზე და მოიწვიოს კიდეც გარედან. აქ მე ვერ ხედავ რაღაც ძალიან დიდ დარღვევას, უფრო სწორად საერთოდ ვერ ხედავ დარღვევას. ეს სწორი პროცედურაა ჩემი აზრით. რაშიც ვეთანხმები არის ის, რომ ახსულების მექანიზმი აკლია და ამაში ნამდვილად ვეთანხმები მიშას და რას გულისხმობ. თუ კი სახელმწიფომ ვერ მიაწოდა, ან მიაწოდა კადრი და დამსაქმებელმა გადახედა მას და როგორც კანონში წერია, არ მოეწონა და დასაბუთებული, არგუმენტირებული უარი გაუგზავნა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს, რომ ბოდიში თქვენი კადრი ამიტომ და ამიტომ არ მოეწონა. შემდეგ კანონი აღარაფერს არ ამბობს. ეს უნდა მივიღოთ ასევე, რომ არ მოეწონა და უი რავქნათ, თურმე ვერ გაგვიგზავნია კარგი კადრი, თუ ჩავეკითხოთ, მაინც რატო არ მოგეწონა? აი ეს მექანიზმი, ეს ადამიანი, ამ ადამიანს განზრახვა აქვს ასეთი, რომ ეს აქაური კადრი არ ჭირდება და უნდა მოიწვიოს და რაღაცა დასაბუთება მოიფიქრა და ვინ ამოწევს ამ დასაბუთებას? აი ეს მოიფიქრეს, რომ ამ ადამიანებს მაშინ უნდა აუმაღლოთ კვალიფიკაცია უცხოეთში. თუ ის ვერ აკმაყოფილებს, აქაც ჩაწერილია კანონმდებლობაში ეს კომენტარები. არა, აქ ხო შეიძლება კომენტარებში არის, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ დამსაქმებელმა თუ თქვა, რომ ბოდიში ეს კადრი მე არ მომეწონა, იმიტომ რომ აიცი რა ინტერვიუზე გავატარე ან რა ვიცი რა მოწმედა რაღაცა, ვინ არის ის, ვინც ამას მე ადასტურებს, რომ დიახ, მართლა ვერ გაიარა ამ კადრმა, იქ ის არის გამოცდა თუ ტესტირება და ასე შემდეგ. მე აქ არის კიდე სხვა საკითხები, ხა არ ვიცი დეტალებში ჩავალ თუ არა, მაგრამ მაგალითისთვის ძალიან დიდი კითხვის ნიშანია იმას დაკავშირებით, აქ მოხსენიებული არის შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს დაქვემდებარებული ორგანო, რომელიც ყველგან ესე არის მოხსენიებული, მის სახელი გარჩანს, ვინ არის, მაგრამ ჩვენ ყველა ხვდებით, რომ ეს სავარაუდოდ შრომის სახელმწიფო ინსპექცია, რომელიც უნდა ახორციელებდეს ეს ზედამხედველობას ასეთ საკითხებზე, მაგალითად სააგენტოა, როგორც ვიცი, შეიქმნა დასაქმების ბაზა, დიახ, შრომის მომსახურების სააგენტო. აქ საუბარია ორგანოზე და მომსახურების სააგენტო თუ უნდათ რომ ეთქვათ, მე მგონი არ გაუჭირდებოდათ რომ ეთქვათ მომსახურების სააგენტო. კი ბატონო, ეთქვათ, ვინმე უშლით, შექმნილია ესეთი, თუ შექმნილია, მაგრამ მე ესე ვფიქრობ და ჩვენი მოსაზრება ესეთი, რომ ამას ჭირდება იგივე ვინ მუშაობს, ვინ საუბარია იმაზე, რომ ვიღაც არღვევს იგივე აი ამ წესებს, ამ კანონს. არიან ადამიანები, რომლებიც ის უფრო სწორად არიან ორგანიზაციები, დასაქმების კერძო სააგენტოები, რომლებსაც სამუშაო ძალა გაყავთ საქართველოდან, ან შემოყავთ ორგანიზებულად, ვინ სააგენტო წევს ამ ზედამხედველობას? არა ბატონო, ამაზე შრომის სახელმწიფო ინსპექცია წევს ყველა ქვეყანაში ზედამხედველობას. და თუ დასაჯარიმებელია, აჯარიმებს, ხათაშორის აქ ნახსენებია. ხო, და ჯარიმა, თუმცა არა ნახსენები, რა ხდება გამეორებით შემთხვევაში, თუ გამეორებით დაარღვევს აი ეს დასაქმების კერძო ორგანო, რა ხდება მაშინ და ვინ აღასრულებს ეს ორგანო? მე ვერ წარმოვიდგენია, რომ ახლა მიეცემა მას, რა ქვია, სააგენტოს მიეცემა საშუალება, რომ და ეს ხება ბატონო ჩა ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც აპირებენ ემიგრაციაში დასაქმებას, ეს აი ეს მაინტერესებს თქვენი შეფასება. ეს არის ტრაფიკინგის პრევენცია, ეს არის არგუმენტი ამის ასე თქვა დარეგულირებისთვის. აი თქვენი შეფასება, როგორც საერთაშორისო შრომის ორგანიზაციის წარმომადგენლის, როგორ შეიძლება ეს ყვა შეუქმნის გარკვეულ პრობლემებს? არა, პრობლემებს არა, პირიქით ცივილიზებულ დამოუკიდებლობას შემოიტა სფეროში. ამას წლებია ვიძახით, წლებია იძახის ცივილიზებული საზოგადოება, ევროკავშირი, რომ საქართველოში არსებობს კონვენცია, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენცია 191 დასაქმების კერძო სააგენტოების შესახებ. და იყო კიდეც კანონი დასაქმების შესახებ და იქ რეგულირდებოდა დასაქმების კერძო სააგენტოების საქმიანობა. მაგრამ შემდეგ ჩვენმა ძვირფასმა წინამთავრობამ გააუქმა, ისე როგორც ბევრი რამე გააუქმა შრომის სფეროში, შრომის ბაზარში, ეს კანონიც და შესაბამისად შრომის მოწყობის კერძო ორგანო სააგენტოები აი ეს სოკოებივით აღმოცენდნენ, ვისად უშვებდა
ხალხს და დღესაც ეგრეა ვისა დასაქმებს რა პასუხისგებლობით და ასე შემდეგ სტიქიურად არა მიზანმიმართულად ადამიანებს აგზავნიდნენ კატარში პოლონეთში იქა აქა და რჩებოდა ხალხი უმშევრად ათასობით ევროს დოლარს ახდებინებდნენ აქონ იქ წასულიყვნენ და იქ მერე ტრაფიკინგთან დაახლოებულ ძალიან მიახლოებულ პირობებში იძულებითი შრომის პირობებში აღმოაჩენდა ხოლმე ეს ხალხი თავის თავს გარკვეული დროის შემდეგ აი სწორედ აი მაგრამ ბატონო არის მოწესრიგება ძალიან რთულია რომ მაგრამ საჭიროა დოკუმენტალურად მოხდეს აუცილებელია ლეგალიზაცია იმიტომაც ვამბობ რომ აუცილებელია დააწყობთ უცხოელ დამსაქმებლებს იმიტომ რომ მათ ამით იაფი მუშახელი ყავს სადაც არის ხდიან ასე თქვა საგადასახადოს ეს ხო დაფარულია სამაგიეროდ არაწყობს ევროკავშირს სამაგიეროდ არაწყობს ევროკავშირს თუ ჩვენ გვინდა ევროკავშირთან დაახლოება და გვინდა ცივილიზებული რაღაცა ჰაერით სუნთქვა მაშინ უნდა მოიქცეთ ცივილიზებულად დიახ რთულია იმიტომაც არის რეგულაციები საერთოდ რთულია მაგრამ ცივილიზებული ახლა მე რომ სიტყვაზე გამარჯობა როგორ ბრძანდებით ზრდილობის ნორმები არ დავიცვა განაქვეყანა დაიქცევა მაგრამ რთულად უფრო რთულ სიტუაციაში არ ჩავარდება ჩვენი მოსახლეობა თქვენ იცით რომ არა ძალიან ბევრი არალეგალი ცხოვრობს ჩემს გარშემო საბერძნეთის ეს რომლებიც ოჯახებს არჩენენ დღემდე ქალბატონები განსაკუთრებით არალეგალურად ძანებთ თუ ადამიანს არავინ არ უშლის ხელს ადგეს და წავიდე სადაც აქ კანონში აღნიშნულია ადამიანს თუ ინდივიდუალურად უნდა სადმე წასვლა მას ხელს ვერავინ შეუშლის თუ უნდა ტრაფიკინგი იცოდეს წინდაწინ და წავა და ტრაფიკინგის პირობებში დაიწყოს მუშაობა ეს მისი არჩევანია მაგრამ აი ამის შიში აქვთ იმ ადამიანებს რომელთაც სურთ უცხოეთში გამგზავრება ხო მაგრამ აქ საუბარი რაზეა უყურეთ საუბარი რა არის როდესაც იქნება ზედამხედველი ორგანო რომელიც არაკეთილს ინდისიერ კონკურენციას დასაქმების კერძო სააგენტოებს შორის აღმოფრის რაც დასაშვები არ იქნება და ერთისთვის არ იქნება მეორესთვისაც ხო? ნებას იბოძებენ და ყველა ცივილიზებულად მიუდგება. პირველი რაც აქ წერია და რაცაც ჩვენ მოითხოვდით ყოველთვის და მასშრომის საერთაშორისო ორგანიზაცია რა თუნდა მოთხოვნა კონვენციაში და წერია და ვალდებული ვარ შევასრულოთ არის ის რომ დასაქმების სააგენტოებმა უნდა შეწყვიტონ ადამიანების განხილვა, აპლიკანტების განხილვა როგორც ბიზნეს რაღაცა სუბიექტებისა. როცა ადამიანი მოდის კერძო სააგენტოში და ითხოვს მომსახურებას, ის არის მომსახურების ობიექტი და არა ასე თქვა დამსაქმებელი, რომელსაც ფული უნდა გამოართვან. და პირველი რაც აქ წერია და სწორად წერია არის ის რომ ადამიანებს ფულს არ უნდა ახდევინებდნენ დასაქმების კერძო სააგენტოები მომსახურებაში. ფულს უნდა სააგენტო უნდა იღებდეს იმ კლიენტისგან, ანუ იმ დამსაქმებლისგან, იმ კომპანიისგან, სადაც უშვებს დასასაქმებლად. და რაც ასე არ არის დღეს, პირიქით ადამიანებს ატყავებენ, ართმევენ ათასობით და ათიათასობით დოლარს, ლარს და ევროს და შემდეგ ეს ხალხი მიდის სადღაც ფაქტიურად უფასოდ იწყებს სადღაც მუშაობას ვიღაცა ასე კომპანიისთვის, კლიენტისთვის და შემდეგ واردება იქ ხაფანგში და შემდეგ ასე ვთქვათ ვალებს აკიდებული თუ ახერხებს ისიც დაბრუნებას უკან ჩამოდის და გამწარებული ცხოვრებით და როგორ ეს ცივილიზებულობა აქ არ უნდა შემოვიტანოთ და ეს ის არის რა ქვია ვიღაცას აწყენს სახელმწიფოა და თავის პრინციპებს უნდა მიიღოს აქ ერთი კომენტარი მაქვს ხოლმე და ხოლმე მახსენებად მოგოჩამდა ეს მართლაც ასეა ის რომ ეს კანონის რეგულაციები, კანონპროექტის რეგულაციები არ ეხება ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებს. აქ ადგას პრობლემა. გასაგებია რომ თქვათ ჭყალებში, თქვათ ყოველაფრის, თქვათ დამნაშავეები არიან, თქვათ კერძო სააგენტოები პირობითად, გოდიში ამ ყოველ არა, მაგრამ ბევრი. ხო, ან როგორც თქვათ ბატონო გოჩამ წარმოადგინა, მაგრამ მოდით ახლა რა უყავთ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ კერძო სააგენტოების გვერდის ავლით მიდიან. ეხლა აი ამ საკითხზე რომელიც ეს კანონპროექტი კიდევ უფრო ასე ვთქვათ ამარმიას გაზდის, ანუ თავის ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებით, ამ თქვათ ფარულად ასე ვთქვათ მიღებული გადაწყვეტილებები, ვიღაცეების, ასე ვთქვათ ინდივიდების, ამ თქვათ ასე ვთქვათ რომლებიც ეგრეთ წოდებულ ასე ვთქვათ კავშირებს ამყარებენ უცხოელთან, აი ამ ნაწილში რა უნდა ვთქვათ? ამაზე არაფერი არ არის საუბარი ამ კანონპროექტში. რაც ყველაზე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ყველაზე დიდი პრობლემა აქ არის. ანუ ის არალეგალური მიგრაცია რაც ხდება, ვთქვათ, ის არალეგალური დასაქმება უკვე უცხოეთში. ხოლო და მხოლოდ კანონპროექტის ავტორებს დანახული აქვთ ხოლმე რეგულაციაში იმაჟინოთ დასაქმების კერძო სააგენტოებს ეხლა თუ დაუდგენთ და ზოგჯერ ისეთი ასე ვთქვათ ვალდებულებები აქვს დადგენილი რომ უცხოეთში არსებული დამსაქმებლების ყველა ასე ვთქვათ მონაცემები უნდა იცოდეს მოიციოს თან ზოგადად წერია რომ მოიციოს ვთქვათ ინფორმაცია დამსაქმების შესახებ მორჩა რა შეიძლება ამ ინფორმაციაში როგორ უნდა დადოს ხელშეკრულება ვთქვათ პირობითად ვთქვათ არგენტინაში რომელიც მოქმედებს რომელიღაც
საკუთარ კომპანია და რა ეს არის თუ არა თქვა, რა გარანტიაა თქვა, დავდეთ თქვა და მოვიტანე ხელშეკრულება, რომ რაღაც არგენტინულ პირობითად, არგენტინულ კომპანიასთან აქ დადებული ხელშეკრულება. მე რა ხდება და თქვა აღმოჩნდა რომ არგენტინაში ჩასული ადამიანი მოხვდა ტერფინგში. აი მე როგორი არის თქვა ახსრულების მექანიზმები. რამდენი რესურსი ჭირდება და როგორ უნდა მოახდინოს თქვა იქ არგენტინის სასამართლოში თუ თქვა შესაძლებელ ორგანოებში იმის დადასტურებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ფაქტია, მაგრამ მთავარი პრობლემა აქ არის ინდივიდუალური გადაწყვეტილება, რომლებიც არის 80% დარწმუნებული ვარ იმ არალეგალური დასაქმებისა, ჩვენი მოქალაქეებიც რომლებიც უცხოეთში დასაქმებულები არიან, 80% რომელიც ინდივიდუალურად ხდება და არა თქვა სააგენტოების გავლენით. მაგრამ აქ ხო ერთი პრობლემა წარმოიშვა კიდევ. პრობლემა გახლავთ ის, რომ სამიდის ინდივიდუალურად სახელმწიფო მასზე დახარჯა უზარმაზარი თანხები. მის განათლებაზე, პროფესიული იმაზე და სხვა. Midis da rames uhtis mere sakhmtsipo sotsa is tsnebis ganlobashi mushaobs ik. Ezegi sakhmtsipo sakme tankhebi gaigo dakharja ertkatse orkatse es millionobit modis 10 millionobit atse shemdeg damrus midis katsi romeli tsnebis ganlobashi mushaobs razvar garet. Magram pulad igzavnilebi. Da ara es qare es podinas is qare. Sakhmtsipos ra am shemtkhovashi. Rami sakhmtsipos aks khelshekulebas udebs. Sakhmtsipos is rom rodesats kharjav sampuls. Да ехлац ам цуцчиц რომ ხარჯავს. ისე უნდა დახარჯოს, რომ გონივრულად დახარჯოს. ისე რომ ბაზარზე იყოს მიმართული ეს ფულების ხარჯვა. განათლების სისტემა უნდა იყოს უბრალოდ ბაზრიდან გამოძახილი. ის რომ თქვა ხარჯავს ძალიან სამწუხაროა გეთანხმებით, მაგრამ რო ხარჯავს, უნდა იცოდე რომ ბაზრიდან უნდა იყოს. რო ასე რომ ამიგრირება მაგას. ნება ის უამრავი კატაკლიზმები შედა სხვა სახელმწიფოება სხვარი. ამის ყველაფრის გათვალისწინება ძალიან ძნელია. ამიტომ უნდა იყოს რაღაც მექანიზმი ისეთი. მაგას ვეცახით უბრალოდ ორივე მხარე მაგას ვეცახით რომ ბაზარი შეისწავლე და ისე დახარჯო. ეს ხარჯავს სახელმწიფო ისე რომ არ იცის ბაზარი შესავლელი არა. ეხლა რეგულაციის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთი იმას მოგასწენია და მე მქონდა ასეთი უშუალო ჩაგდი, როდესაც ავტობანი მშენდებოდა და სხვა და მივედი და რა ვიყო, აბსოლუტურად თურქები მუშაობდნენ მუშებად. იქ არისო ესეთი სამუშაო, რთული სამუშაო არისო თქვა, იქ არისო უფრო მარტივი ხასიათი. ჩინური კომპანია. როდესაც იმ სამუშაოს დასაქმებლები აბსოლუტურად ყველა ქართველი შეძლებდა მას. დაბალი განათლება იქნებოდა და მაღალი განათლება და სხვადასხვა. მიუხედავად ამისა ყველა, ახლა ეგ წარმოიშვა მეორე. მაშინ თუ კი 4-5-ჯერ მეც უხდის თავის მუშას, თავისი ქვეყნის მუშას, აქ ნაკლებია. მაშინ რატო მოყავს მას? აქ არ ქერაოსი მუშას და მოგებისას მეც ნახოთ, მაგრამ თვითონი სახელმწიფოები ძალადებულებენ მათ, რომ იქ არ იყოს უმშევრობა და სხვა. და ეხმარებიან საკუთარ მოქალაქეებს. და თავიანთ სახელმწიფოს ეხმარებიან, თავიანთ ინტერესებია და ამ ჩვენ ინტერესებს, რომელიც ფაქტიურად მე ვერ დამარცხებს ვერცეთი, რომ ვიცით ასეთი დიდი რაოდენობით მუშები შემ და სხვა და ჭირდებათ მუშები, აკაც იყო ალბათ იმაში, რომ უკვე ეს ყოველსა ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი უმშევრები უნდა დაისაქმენ, მაგრამ არ დაასაქმა. ამის შემდეგ რა მოქმედებს? არაფერი. ბატონო, თქვენი ხედვა როგორია ამ საკითხთან დემოგრაფიული თვალსაზრისით? არის სხვა პრობლემაც იჩენს თავს, რომ უამრავი რომელიც უშუალოდ უკავშირდება ინვესტორების მიმართ. მე ცოტა პადარაგმით და საკუთარი მუშახელის ჩამო, რომელიც მრავლდებიან. ცოტა გავაკეთებ ასე ვთქვათ, გადახევას, სადაც ქართველი კაცი იშვიათად ტოებდა თავის სამშობლოს. არ მიდიოდა. ეხლა ჩვენ ყველა აქ დამთავრებული გვაქვს გაზრდელები და სხვა და იცით, რომ თავის სამოთხეზეც კი უკდაების იმასაც კი არ წვიდა თავის იმას. შესანიშნავი ერთი ლექსი აქვს, რომელიც საერთოდ გამოხატავს ქართველი კაცის ბუნებას. ეს გახლავთ დავით გურამიშვილის ძეგლი, რომელიც შორეული იქ მირგორში დაწერა და მიმართავს თავის სამშობლოს. სახით სიტყვამ შენიერო სხივო მზე თამზი სახეო, ვეძებე და შენი მსგავსი მიაქ ვერცა და ვნახეო, გიაჯები, ნუ გამწირავ, მოკვდე შენ კერც დამარხეო. და შემდეგ აგიწერეთ ის, როცა ამ დროს შენ მიწას მიმაბარებ და სხვა. ეს იყო თქვენ გაზდელდა მთელი საუკუნეები გაზდელდა და ამ უცბად ჩვენ ნახეთ, რომ ყოველგვარი ესე იგი ასეთი ისა და სხვადასხვაშორისაც საბჭოკავშირის დროსაც კი აი ყველაზე ნაკლებად ქართველები ცხოვრობდნენ სხვაგან. ესე ქართველების მთელი რაოდენობა, რომელიც იყო საბჭოკავშირში, რომელიც იყო მათი 97-18% საქართველოში ცხოვრობდა. აი მაგალითად სამხრეთის რაოდენობის მთელი რაოდენობის 75% ცხოვრობდა მარტო სომხეთში და სხვა. მაგრამ ამ შემთხვევაში რა მინდა მეთქვა, რომ უცბად მოხდა ისა, რომ აი ყოველგვარი ძე წავიდა. ბატონო აზერ, ეს ცალკე გადაცემის თემები, ამ სხვა გადაცემები მიუძღოთ, ჩვენ კონკრეტულად გვაინტერესებს ამ პრობლემასთან დაკავშირებით ინვესტორებთან. ეს განსაკუთრებით პრობლემატურია თურქეთის და ჩინეთის უცხოურ ინვესტორებთან
ინვესტიციებთან დაკავშირებით, რომელთაც ჩამოყავთ საკუთარი მუშახელი. აი ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრებაა საინტერესო დემოგრაფიული თვალსაზრისით, რომლებიც რჩებიან, ოჯახდებიან ქართველებთან და ასე შემდეგ. ძალიან უარყოფით ის ვარ ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ასეთი შეიძლება თქვა და დიდი რაოდენობით მოყავთ მუშახელი. ემიგრაციული და იმიგრაციული სიკვდილი. ეს არის ერის ემიგრაციული და იმიგრაციული ერის თვით ასე ვთქვათ ლიკვიდაცია გახლავთ, როდესაც კულტურაც და ყველაფერი უკვე აღარ ქრება საკუთარი, იმიტომ რომ ერთი მხრივ გავდივართ, მეორე მხრივ სხვა შემოდის ჩვენთან. ეს განსაკუთრებით მაღალია მაჩვენებლების საქართველოში. განსაკუთრებით მაღალია. ეხლა როდესაც აქ შემოდიან, კიდე გეუბნებით რომ ძალიან ბევრი შემოდის. რასთავარია კიდულობენ მიწებს. ეს მიწები ის რაც მამაპაპით და ფაქტიურად თემის საკუთრებაა სოფელში და სხვა, ეს ფაქტიურად გაიყიდა, საძოვრები გაიყიდა და ამის შემდეგ უკვე ჩვენ სოფელში და ამას ემატება ბიოპროექტები, ბერეკებით და მოსახლეობას. ამიტომ ეს ძალიან საშიში პროცესია და ამას მიხედვა უნდა და რამდენი ახლა ხანდახან არის ხომ აი რატომ მიდის კაცი საქართველოდან და შემოდის სხვა? იმიტომ რომ ქართველ კაცს უცბად მაღალი დონე ჰქონდა ცხოვრებისა და ლუკმა პული ვერ იშოვა. იმ 90-იან წლებში სხვა და შემდეგშიც კიდე. და წავიდა რომ ეხმარება ძალიან ეს ასეთი დახმარება თქონდა ყველა ხალხში, მაგრამ ჩვენთან განსაკუთრებით გამოხატულია. თქვენ ისიც თვითონ რა გამიგონია და ვამბობთ ხოლმე რომ აი უცხოეთში მეზობელი მეზობელს არ იცნობს. ჩვენთან ეს დაუშვებელია და აქ კიდე უფრო გამოხატულია დახმარება რომ წავიდეს და თავის ნათესავს მოეხმაროს და იქიდან გამოაგზავნოს სხვადასხვა ფუმი და ასე. დიახ, ბატონო, ამ საკითხთან დაკავშირებით საინტერესოა თქვენი მოსაზრება, ბალანსის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით პოლონეთი, გერმანია, სხვადასხვა ქვეყნები, სადაც ვალდებულია უცხოელი, რომელიც შედის გარკვეული ინვესტიციით და ჩვენ არერთი მაგალითი გვაქვს, მაგალითად პოლონეთში არის ქართული რესტორანი, რომელიც ქართველებმა გახსნეს და ამ პოლონეთის სახელმწიფო ავალდებულებს ინვესტორს, ქართველ ინვესტორს ამ შემთხვევაში რომ დაასაქმოს ადგილობრივი, ასე ვთქვათ, მოსახლეობაც. ანუ ეს იყოს დაბალანსებული, ნაუშოთ ორი ადამიანი ქართველი იყოს, ორი ადგილობრივი. აი ამ თვალსაზრისით ფიქრობ მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი ოპონენტი ხავს ამ პროექტს ამ თვალსაზრისით, რომ შეაფერხებს ინვესტიციების შემოსვლას, მაგრამ გვინდა ესეთი ინვესტიცია, სადაც მხოლოდ იქნება მათი მუშახელი და მებული და ჩვენი ასე ვთქვათ ადგილობრივი ადამიანი იქნება სამსახურის გარეშე. ანუ რა თავაზობ თქვენ ამ ხრივ სახელმწიფოს, როგორც რომის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას აქვს კანონმდებლობა, რეგულაციის და მოთხოვნა ნებისმიერ ყოველი ინვესტორის. მოგესალმებით, რომ პოლონეთი ევროკავშირის ქვეყანაა, ისე როგორც საქართველო ის წევრია ასევე შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის წევრია, გაეროსი და სხვა სააგენტოების. ეს მაგალითი ის არის, ხო, ეს მის ყველა ქვეყანა, ყველა ძალიან ლიბერალური ეკონომიკის მქონე ქვეყნებიც კი ყველანი არეგულირებენ მიგრაციულ ნაკადებს მათ ქვეყანაში. ამერიკის შეერთებული შტატები ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი შეიძლება იყოს ამისი. მოგეხსენება თქვენ, რამდენად რთულია ამერიკის შეერთებულ შტატებში სამუშაო ვიზის მოპოვება. ხო ასეა? არადა ამერიკა რო გახსნილი ქვეყანაა და ასე ვთქვათ, პირველი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დანიშნულების ქვეყანაა დასაქმების კუთხით სხვა ქვეყნის მცხოვრებლებისთვის, ხო? ეს ყველასთვის ცნობილია, მაგრამ ამერიკაზეა მიგრანტების ხრი. კი, და არადა ამერიკა ყველაზე ამერიკას ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი რეგულაციები აქვს დასაქმებასთან დაკავშირებით, უცხოელების დასაქმებასთან დაკავშირებით, ხო? კანადა რო კანადაა და გვერდზეა, ხო? და არანაკლებ განვითარებულია ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატები. კანადელიც კი ჩავა უბრალოდ სამუშაო ვიზის ნებართვის გარეშე და ვერ დაიწყეს მუშაობას ამერიკის შეერთებულ შტატებში. უბრალო მაგალითი რომ მოვიყვანოთ. ისე რომ ყველა ქვეყანა თავის შრომის ბაზარს იცავს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცის უფლებებს არ უღებს, არა, ის პირველ რიგში ითვალისწინებს თავისი მოქალაქეების წინაშე პასუხისგებლობას, სახელმწიფოს მხრიდან არსებულ პასუხისგებლობას და ვალდებულებას და შემდეგ ის პატივს სცემს ყველა ადამიანის უფლებას, ყველა ბიზნესის უფლებას, კომპანიის უფლებას, განავითაროს თავის კომპანია. მაგრამ ეხლა ლიბერალიზაციას ისე ნუ წარმოვიდგენ ჩვენ, რომ კანონები საერთოდ არ უნდა არსებობდეს. ახლა ლიბერალებს რომ უსმინოთ, თავიდან ამბობენ რომ ხო არა, მცირე რეგულაციები იყოს, რაც არაუშავს, მაგრამ მე ცოტა ხნის მერე აღმოჩნდება, რომ ეს მცირე დიდი ყოფილა თურმე და ცოტა კიდე შევკვეცოთ ეს ლიბერალზე, მე აღმოჩნდება, რომ მოდი საერთოდ გავაღოთ კარები და რა გვინდა, ვისაც როგორ უნდა ისე წავიდეს, ისე გამოვიდეს. მსმენელი გველოდება, ბატონო, ჩაუკაცრავად, მოგესალმებით.
გამარჯობა. გამარჯობა. თუ 5 წუთია გისმენდა ისე მხდება გულზე თქვენი სიტყვები პირდაპირ არ ვიცი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის დღეს, როდესაც ჩვენ ოჯახის მამებს არ აქვთ საშუალება ოჯახები შეინახონ და ამიტომ ბიჭები ვერ ქორწინდებიან. იცით რა ხელა მაღალი პროცენტია დაუქორწინებელი ქალების და მამაკაცების და ამ დროს შემოდის უცხოელი და ვიღებთ კანონს, ახლა მაგალითად ორი კანონი უნდა შემოვიდეს თურმე. სოციალურად დაუცველი, რომელიც უარს იტყვის ორჯერ თუ სამჯერ დასაქმებაზე, შეთავაზებულ სამუშაოზე, სოციალურ დახმარებას კარგავს. და ეს არის იაფი მუშახელის, მონური შრომის ბაზარი გაიხსნება. სასიცოცხლო მინიმუმსაც კი არ აძლევენ. 150 ლარიანი ხელფასები არსებობს, 180 ლარიანი, 200 ლარიანი ხელფასები არსებობს და თქვენ გონიათ ეს 3-4 საათიანი სამუშაოა, ეს არის 12 საათიანი, 8 საათიანი სამუშაოები. ეს არის დისკრიმინაცია. მაშინ როცა შემოსული მუშახელი როცა შემოდის ჩინეთიდან, თურქეთიდან 8 ანუ 10 საათი საკმაოდ მაღალი ანაზღაურება. დიახ, სხვაობა არის 11, 8000, 10000 დოლარი აქვს. ახლა კიდე კანონი შემოდის, რომ პოტენციური უძრავი ქონების ფლობა და არის რომ მიწა თუ გაგდა თუ ვერ ამუშავებ, ან უნდა გაყიდო, ან სოციალურ იმას ხედავ. ეს რა იქნება, იცით როგორც 90-იან წლებში ოქრო რო ხალხს პურისფული რო არ ქონდა და კატიკებში რო უყიდდით იმ ოქროს. მე მახსოვს დედაჩემმა 29 ლარა მანეთად, 40 მანეთად ნაყიდი რუსეთში მოსკოვში ოქროული, სულ 4 მანეთ 4 ლარად და კუპონებში გავყიდეთ რო პურისფული არ ქონდა. ასე მოუვა მიწასაც, მიწა ისედაც კატიკებში იყიდება ჩვენთან. თქვენ წარმოიდგინეთ ეს კანონი რო შემოვიდეს, ყველა მოხუცი რომელსაც გარანტიათ აქვს უძრავი ქონება, რომ სიბერეში ვიღაცა მოუაროს და მიიცეს ტყილა, ხო არავინ არავის არ მოუვის. დღეს სოციალიზმი ხო აღარ არის და კომუნიზმი არა. აღარც ნათესაობა, აღარც ოჯახის წევრებს ვერ გააქვთ ერთმანეთი. ყველა უნდა იმუშაოს ერთმანეთის შენახვა გვიჭირს. ხო და ამ შემთხვევაში რომ მიწის კანონი ასეთი შემოვიდეს, ეს იქნება დაღუპვა საქართველოსთვის. უნდა ამოიღოთ ყველა მხმა და დაგიჭერთ ყველანი მხარს. არ შეიძლება რეგულაციები, ადამიანი შემოდის თურქული კომპანიები ბათუმიდან შემოვიდა, მუსულმანი თუ არა ხარ და თურქულა თუ ენა თუ არის თურმე არასაკი. მადლობა ქალბატონო. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. როგორ შეიძლება? დიახ, ძალიან სამწუხაროა და ისწავლელი დავამშვიდოთ და მოსახლეობა პატარა კომენტარით ბატონო გუჩა, რადგან დასასრულს მოხდება ჩვენ დაცემა. ახალი კანონის მიღება ახლანდელ არსებულ კანონებში მშვენივრად არის გაწერილი, რომ დისკრიმინაცია ენის კუთხით, ნაციონალური, რელიგიური წარმოშობის კუთხით, სოციალური კუთხულების კუთხით დასჯადია და მოგმართოს და მე მგონი ის რომ ადამიანი დამსაქმებელს წარმოადგენს, სულაც აღნიშნავს რომ თქვენი კომენტარი მიხეილი ამაზე არ ველოდა, ყველა უღელა რაღაცები, რა თქმა უნდა, ახსაკვეთია და სულაც ვეთანხმები, დღევანდელი კანონმდებლობითაც ეს რეგულირდება. ასე რომ ამ კუთხით აქ არის დავა, ანუ თუ დავა დავაქნოთ, ანუ განხილვა მდგომარეობს იმაში, რომ სამწუხაროდ ხედვები, რომელიც კონცეპტუალურად უნდა იყოს შეჯერებული, ვერ ხერხდება ფართო წრეებში, არათუ ფართო წრეებში დაინტერესებულ მხარეებს შორისაც და იმიტომ წარმოიქმნება. სრულიად თავისუფლად შესაძლებელი იქნება ორითვის, სამითვის, სანამ ეს კანონი ასე თქვა ნახავდან ზის შუქს, მანამდე ამ პროექტი, მანამდე ყოფილიყო აი ესეთი განხილვები, უფრო კიდე უფრო სიღრმისეული და დეტალური განხილვები და დახვეწილიყო თქვა ის საკითხები, რომელიც თქვა ერთ თუ მეორე თუ მესამე თუ მეათე მხარეს გარკვეული კითხვები წარმოიშვა. ანუ ეს არის პრობლემა, თორე თემა ფიქრობ ჩვენ სხვა გადაცემაზე და უთმოთ ამ საკითხებს. ისე საქმის კურსში იყოს, მე რამდენადაც ვიცი, უბრალოდ გაიწელა ამ პროექტის განხილვა წელიწად ნახევარზე თუ არ ვწდები და ამიტომ ჩავარდნები იყო ეთყობა შეხვედრებთან დაკავშირებით, კონსულტაციებთან დაკავშირებით, მაგრამ მე რამდენად შემთხვევით ცნობილია, პარლამენტში შესული კი არის ეს კანონპროექტი, მაგრამ პარლამენტი აპირებს და უახლოეს ხანებში უნდა შექმნა სამუშაო ჯგუფი, სადაც როგორც მიგრაციის სახელმწიფო კომისია ამბობს, ყველას ექნება საშუალება მონაწილეობის. დიახ, ამისთვის სპეციალურ გადაცემას მოვამზადებ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მსმენელებს შევახსენებ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მიხეილ კორძახია, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი საქართველოში გოჩა ალექსანდრია და დემოგრაფი ანზორ თოთაძე. ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1G დაგვიკავშირდით, გაგვიზიარეთ თქვენი შენიშვნები და წინადადებები. პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თინათი ნასამბაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათი არულაძე, წამყვანი ია მახარაძე. გემშვიდობებით.
ემიგრაციის მარშრუტები.